ეტამდე ქართველმა ვაჟკაცებმა კიდევ ერთხელ გააოცეს ჯალათები. სახეზე გეტყობათ, რომ გაკვირვებთ ჩვენი სულის სიმტკიცე. მრავალნი ათასნი ჩვენზე უკეთესები ზრდიან თავიანთ გულში თქვენ და მის სიკვდილს. სიკვდილით ვერ შეგვაშინებთ. ჩვენი სიკვდილი საქართველოს განთავისუფლების თავდებია. იგი დაასალკოვდებებს ერის სიმტკიცეს, 1000-ად გაამრავლებს მებრძოლს. გადაეცით ჩვენს ახლობლებს, რომ დავიხოცეთ, როგორც ქართველ პატრიოტებს შეჰფერით. მალე დადგება დრო და თეთრი გიორგი მრისხანე.